აბა? მოკლედ, ნაღო ნამდვილი ამბავია რა. ძალიან კაი. ძმაკაცის ბებია გარდაცვლილი და გასვენებაზე ვართ და ეს ჩემი ძმაკაცი კარგად ღერის რა. მაგრამ ნუ გალობა არ იცის რა ერთი აი. და ძალიან მინდა რომ ბებია ჩემს რამე ვგალობოთ ერთადო რა და წმინდაო ღმერთო ცოტა იცის მარტივია შედარებით და ერთი 10 ჯერ ვიგალობთ ეს წმინდაო ღმერთო პიანოზე, ფორტეზე, ნელა, ჩქარა ყველანაირად და რაღაცა უნდა სხვაც ვთქვათ ეხა რა და შენ ხარ ვენახი გაგვახსენდა რა და შენ ხარ ვენახი შენ ხარ თუ ერთი და იგივე ტრიალობს და ბოლოს არის ხა ცოტა განსხვავებულად თავდება რა და ეს ბოლო არ იცის, ის იცის. ეხა საგონებელში ვარ ხე იმ მომენტში ვერ ისწავლის და რა ვქნათ, ფიქრობ და დავიწყოთო და იმ მომენტამდე რომ მივალთო, შენო თვალი ჩამიკარი მანიშნო და ავქვითინდებიო. გამიყვანა. ავქვითინდები. მეთქი რას ამბობს? უკვე კარგია. ვიცი რომ გამკეთებელია, მაგრამ კაი წამოდი მეთქი და მოკლედ გალობთ, ეს ხალხი გვისმენს აღფრთოვანებული რაღაც მოწონთ გალობა რა. მივედით იმ ადგილას და ეს ჩაუკარი თვალი და დაიწყო აქვით ჩვენ შევიქენით გასახვანი ისე დღეში ჩაღვაქ და მოვკვდით სისი ისეთი ქვითინი დაიწყო. არა, იქნებოდა რა. მე ავქვითინდები.